მოგესალმებით, ეს გადაცემა თავისუფალი თემა, მე ჟურნალისტი შორენა ბიჭიკაშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია სოფო ხორგუანი, მაყურებელი მას კარგად იცნობს, თუმცა კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ის არის პოლიტიკოსი, წარმოადგენს პარტია გახარია საქართველოსთვის. დიდი მადლობა ქალბატონო სოფო თქვენი დროისთვის და იმისთვის, რომ მადლობა თქვენ რომ დამპატიჟეთ და მომიწვევით, ძალიან პატივისცემ თქვენს მაუწყებლობას, ძალიან ბევრი წელია ვიცნობ თქვენს მაუწყებლობას და ძალიან მიხარია რომ მიუხედავად უამრავი პრობლემისა ყველა ხელისუფლების დროს თქვენ აგრძელებთ მაუწყებლობას და აგრძელებთ იმ საქმიანობას, რაც რეალურად თითოეულ მოქალაქეს სჭირდება საქართველოში, ობიექტური ჟურნალისტიკა, რომელიც მოდარაჯე ძაღლის ფუნქციას უნდა ასრულებდეს კანონიერების სადარაჯოზე მდგარის. ასე რომ ძალიან მიხარია რომ თქვენთან ეთერში ვარ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ დამპატიჟეთ დამიძახეთ და რა თქმა უნდა ძალიან დიდი სიყვარულით მივესალმებით თქვენს მაყურებლებს ჩემს ძალიან საყვარელ შიდა ქართლში. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. ქალბატონო სოფო, თქვენ იცით თრიალეთის ირგვლივ შექმნილი მდგომარეობა დაყადაღებულია ჩვენი ტელეკომპანიის ანგარიშები და ფინანსების გარეშე ფუნქციონირება რა ბარიერებს ქმნის, ესეც კარგად მოგეხსენებათ თქვენს მაყურებელსაც. ჩვენ ხშირად ვახსენებ ამას, რომ ჩვენ არ ვითხოვთ პრივილეგიას, ჩვენ ვითხოვთ სამართლიანობას, როდესაც თქვათ იგივე დავალიანება აქვს სხვა მედია ორგანიზაციებსაც, თუმცა ისინი გარკვეული შეღავათებით სარგებლობენ ან არ სთხოვენ ამ დავალიანებას. ეს არის ეს არის ყველაფერი იმის დასტური, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ამ ქვეყანაში არის არ არსებობს სამართალი და უსამართლობა არის გამეფებული. ამას რომ ვლაპარაკობთ, ამის დასტურია. იცით, სამწუხაროდ ძალიან ბევრს გონია, როცა ამბობ, რომ უსამართლობა ეს მხოლოდ უდანაშაულოს დაჭერა არის. თუ უდანაშაულოს რა ნარკოტიკს ჩაუდებ ჯიბეში და დაიჭერ, ეს არის მხოლოდ რა ვიცი, როგორ გიხართ, უსამართლობა ასე არ არის. უსამართლობა არის სწორედ ის, როდესაც ერთს ყველაფერი აპატიება და დანარჩენს არა. სწორედ არის დამოკიდებულება ქმნის ყველაზე დიდ პრობლემას, როდესაც კანონის წინაშე ყველა თანასწორი არ არის. ახლა თქვენ მეუბნებით რაღაც კონკრეტულ თემაზე, რომელიც კონკრეტულ საგადასახადო დავალიანებაზე, ხო? მაგრამ ეს კონკრეტული საგადასახადო დავალიანება შესაძლებელი როგორც სხვა დანარჩენი კომპანიებისთვის, თქვენთვისაც ესე განაწილდეს და გადაიხადოთ ეს ყველაფერი. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს სხვა მედიები საქართველოში, რომლებიც ასევე მილიონობით არ იხდიან გადასახადებს და მათთვის ყველაფერი შესაძლებელია, მათ ყველაფერი აპატიებათ. აი ეს არის სწორედ უსამართლობა და სწორედ ამიტომ აქვთ მოქალაქეებს. ეს ხომ ერთი შემთხვევა არის, ერთი კონკრეტული შემთხვევა და ასეთი ბევრი შემთხვევა გვაქვს სამწუხაროდ და აი სწორედ ეს ყველაფერი ქმნის იმ იმედგაცრუებას საზოგადოებაში და ხალხში, რომელიც სულ უფრო მეტად იმატებს, რომ ჩვენ არ გვაქვს სამართალი. ჩვენ არ ვგრძნობთ თავს დაცულებად. კანონმორჩილიც რომ ვიყო მე მოქალაქე, მე თავს დაცულად არ ვგრძნობ. ასე ფიქრობ საქართველოს მოქალაქეების უმრავლესობა და ძალიან სამწუხაროა რომ ქართულმა ოცნებამ, რომელმაც თავისი ხელისუფლებაში ყოფნა 2012 წელს დაიწყო საერთოდ სხვა დაპირებით, სხვა იმედებით, რომელიც მისცა საქართველოს ხალხს, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი დაპირება ეს იყო სამართლიანობის აღდგენა და სამართლის დამკვიდრება ქვეყანაში. ახლა რასაც უყურებთ მე-14 წელს, პრაქტიკულად აკეთებენ სრულიად საწინააღმდეგოს იმისას, რასაც თავად გადაგებდნენ მაშინ, როდესაც ხელისუფლებაში მოვიდნენ 2012 წელს. დიახ, მაშინ ძალიან ბევრი საქართველოს მოქალაქე მათ მხარს უჭერდა. კი, ბევრი ეჭვები იყო მაშინაც. მაგრამ ის რაც იყო, ის გაუსაძლისი იყო და უნდა შეცვლილიყო რაღაც. და იცით, აი ის საზოგადოებაში რომ არის ახლა დღეს ასეთი იმედგაცრუება, ერთ-ერთი ყველაზე წონადი დამნაშავე სწორედ ქართული ოცნება არის, რომელმაც ასე გაუცრუა იმედი საქართველოს მოქალაქეებს, რომელსაც ასეთი იმედი მისცა. ასეთი რამე არც ერთ მმართველს არ ეპატიება. არც ერთ მმართველს არ ეპატიება აი ასეთი როგორ გიხართ იმედგაცრუების და სიძულვილის და კიდევ მოდით აი დაპირისპირების გაღვივება ერში. აი რასაც ჩვენ დღეს ვუყურებთ. სამწუხაროდ ეს არის შორენა. დიახ, 3 მაისი არის იცით თქვენ პრესის თავისუფლების მსოფლიო დღე.
გუშინაც გამოქვეყნდა ანგარიშები გამჭვირვალობა საქართველოს მხრიდანაც ამერიკის შეერთებულ შტატებშიც წარადგინეს ანგარიში, სადაც მზია ამაღლობელის საქმეზეც არის საუბარი. გამჭვირვალობა საქართველოს ანგარიში 60 საქართველოში უშუალოდ 60 შემთხვევა ჟურნალისტზე, მედიის წარმომადგენელზე თავდასხმის ფაქტები და ზეწოლის. Აი, რა მდგომარეობა ზოგადად ამ კუთხით საქართველოში ჩვენ ვსაუბრობდით უფრო მეტად ჩვენს თრიალეთის კეისზე, ასე ვთქვათ, ხომ? აი, ზოგადადაც ვიცით რა მდგომარეობა, ხო? და ჩვენც ვართ მათი ერთი ნაწილი, ასე ვთქვათ. ძალაუფლება წყვეტს, ვინ დარჩეს მედიას წეში და ვინ განადგურდეს. დიახ, ეხლა შეიძლება მზია შემთხვევა არის, აი მართლაც განსაკუთრებული და გეტყვით ეს სამი განსაკუთრებული ნიშანი აქვს მზიას საქმეს, რომელიც არის აი სიმპტომი დაავადების, რაც ქართულ ოცნებას სწრის და რა პოლიტიკასაც ქართული ოცნება ატარებს. პირველი, რა თქმა უნდა, ის რომ ის არის ჟურნალისტი და რა თქმა უნდა, მისი ასეთი განსაკუთრებული სიმძაფრი დასჯის ცდილობა სწორედ გამოწვეულია იქედან, რომ ის არის ჟურნალისტი, ეს ვიცით. და ეს არის, ასე ვთქვათ, მოცემულობა, მოდით აი პირდაპირ ვთქვათ ეს, რომ ასეთი მოცემულობა არის. რა თქმა უნდა, ყველაზე მძიმე ასევე არის ის, რომ ის არის ქალი და აი ეს ქალებისადმი დამოკიდებულება ძალიან სამწუხაროა, აი რა ვიცი, საქართველოში, როცა შენი ეროვნული ტრადიციული ნიშანი ეს იყო განსაკუთრებული პატივისცემა ქალისადმი და კიდევ ერთი ასევე სიმპტომი როგორ გითხრათ ავადმყოფნის პოლიტიკურად ავადმყოფნის ქართული ოცნების არის აი როგორ გითხრათ რა ნიშანი აქვს განსაკუთრებული მზია საქმიანობას. მზია ყველა რეჟიმის დროს იყო მებრძოლი. მზია იყო ყველა რეჟიმის დროს, ყველა ხელისუფლების დროს თავისუფალი, დამოუკიდებელი და მებრძოლი. ასეთი ადამიანები განსაკუთრებით უშლით ხელს იმ ადამიანებს ვისაც ავტოკრატიის დამყარება უნდა. იმიტომ რომ არ ესმით, რომ შეიძლება შეხა, როგორც თქვენ ახლა თრიალეთი ამდენი პრობლემა გაქვთ, მაგრამ მაინც აგრძელებთ მაუწყებლობას და აი ამ ხელაზე წოლის და ამდენი, რა ვიცი, ვარამის შემდეგაც რაც თქვენ გაქვთ გადატანილი, რაც მინახავს და რაც მახსოვს, რა თქვენ თავს ხდებოდა, აი თქვენ აგრძელებთ თქვენ საქმიანობას. ასეთი ადამიანების არ ესმით, იმიტომ რომ სამწუხაროდ დღეს ხელისუფლებაში ყავს ისეთი შემთხვევითი ადამიანები, ვინც პოლიტიკაში მოვიდნენ, იმიტომ რომ ან ფული იშოვონ, ან უკვე რაც იშოვეს კორუფციით, ის ფული დაიცვან და დაიფარონ. სამწუხაროდ უმრავლეს შემთხვევაში ასეთი ადამიანები ყავს დღეს ხელისუფლებაში. და მათ რა თქმა უნდა, ყველაზე მეტად პრობლემას უქმნიან ისეთი მოქალაქეები, ვისაც შეუძლიათ უანგაროდ ქვეყნის მსახურება, უანგაროდ საქმის კეთება, უწრფელად საქმის კეთება, იდეისთვის მსახურება. ასეთი ადამიანების არ ესმით და ამიტომ ყველაზე მეტად ასეთი ადამიანების წინააღმდეგ გაილაშქრებს ხოლმე ავტოკრატული რეჟიმი. დიახ, ჩვენ ავტოკრატული რეჟიმის პირობებში ცხოვრობთ პრაქტიკულად, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ხელისუფლება სულ უფრო მეტად ახერხებს, რომ თავის ხელში ძალაუფლების კონცენტრაცია გააკეთოს. და რა თქმა უნდა, ხა მედიის თავისუფლება დღეს ჩვენს ქვეყანაში ბევრად უფრო ცუდ მდგომარეობაშია, ვიდრე თუნდაც 5 წლის წინ, ეს არის ფაქტი. ეს მოცემულობაა და ფაქტია. ქართული ოცნების მიერ ბოლო 5 წლის განმავლობაში გადადგმული ნაბიჯები არის ნაბიჯები ქართული ოცნების წინააღმდეგ, აი რასაც უყურებ. 2012 წლის ქართული ოცნების იდეების წინააღმდეგ მიმართულია ყველა ის ბოლო გადაწყვეტილება, რასაც ქართული ოცნება ბოლო დროს იღებს. სამწუხაროდ ადამიანი, მოქალაქე საერთოდ არ აღელვებთ. მთავარი ახლა мотивация, მამოძრავებელი ამ ხელისუფლების არის ახლა ფული და ძალაუფლება. აი ეს ოცნება შეგვჭა ჩვენ ხელში
რომლისთვისაც მხოლოდ ფული და ძალაუფლება არის მთავარი. სამწუხაროა ჩემთვის, რა თქმა უნდა, ეს რასაც ახლა მე ვლაპარაკობ, მაგრამ ეს არის ის რაც თავად შექმნა ოცნებამ და თავად მოინდომა და მათი გადაწყვეტილების შედეგია. ჩვენი ასეთი დამოკიდებულება მათთამი და არა იმიტომ რომ რაღაც იმის მიმართ პირადი რაღაც ფისა გვაქვს მე და თქვენ მტრობა. არა, ჩვენ გვინდა რომ ჩვენი საქართველოსთვის სახელმწიფო ისეთი გქონდეს, სადაც აი დემოკრატიული პრინციპები დაცული იქნება. დემოკრატიული პრინციპები რას ნიშნავს? ხო, დემოკრატიული პრინციპები ნიშნავს იმას, რომ დაქირავებული ხელისუფლება არის ანგარიშვალდებული ხალხის წინაშე, რომ ხალხის მსახურია სახელმწიფო და არა ხალხი არის რაღაცა პარტიის მსახური. ჩვენ ასეთი სახელმწიფო გვინდა. ჩვენ ხედავთ სულ უფრო მეტად როგორ უარესდება ან ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, როგორ რთულად გვაქვს საქმე. არც ერთი საქმე არ გამოძიებულა. აი პირდაპირ ეთერებში რაც ვნახეთ, როგორ ძალადობდნენ შავნიღბიანები მშვიდობიან მოქალაქეებზე. არც ერთი. მათ შორის გოგონები იყვნენ იქ. აი არც ერთი საქმე. მაშინ როდესაც ძალიან ბევრი ახალგაზრდა ზის ციხეში. და არც ერთი მოძალადე პოლიციელი, თუ პოლიციას ვერ ვარქვევენ ხალხს, აი ეს ასე ვთქვათ, შავნიღბიანი და არ არის დაკავებული. რას ნიშნავს? ეს ხომ ნიშნავს, რომ შერჩევითი სამართალია და თუ სამართალი შერჩევითია, ესე იგი შენ სამართლობა გაქვს ქვეყანაში, ესე იგი შენ სამართლიანი მართლობა არ გაქვს ქვეყანაში. ესე იგი შენ სისტემა არც ერთი სისტემა არ გაგიმართავს ისე რომ მოქალაქისთვის და ადამიანისთვის რა ვიცი საქმიანობდეს. ან ეს არის ყველაფერი, რაზეც ახლა ჩვენ უყურებთ. იცით რა არის? ეს ხომ არ არის რაღაცა თეორია, მე ხარ ვსაუბრობ რაღაც ლექციას ხარ ვკითხულობ. მე გელაპარაკებით ყოველდღიური ყოფიდან, ჩვენი ყოველდღიურობიდან, ყოველდღე რასაც, რა ფაქტებსაც, რასაც ვაწყდები, იმაზე დაყრდნობით ვსაუბრობ ახლა. ყველაფერზე ახლა რასაც ვსაუბრობ, შემიძლია კონკრეტული მაგალითი მოგიყვანოთ. კონკრეტული მაგალითი, რომელიც დაადასტურებს ოცნების ესეთ მანკიერ მართლობას. კონკრეტული გეგმა თუ გაქვთ, რომ თუნდაც თქვენ პარტიას, რომ თუნდაც თრიალეთისნაირი პლატფორმები არ იყვნენ შერჩევითი სამართლის მსხვერპლი. ის რომ ჩვენ დღეს შეგვიძლია პარლამენტში როგორც საქართველოს ხალხის წარმომადგენლობით ორგანოში ვისაუბროთ იმ საკითხებზე, რომელიც აწუხებს საქართველოს ხალხს, ეს არის ის შესაძლებლობა, რომელიც გვაქვს. დიახ, ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმ პრობლემებზე, რომელიც მოქალაქეებს აწუხებს, შეგვიძლია დავაყენოთ ინიციატივები, წინადადებები წარმოადგინოთ, იდეები გავაჟღეროთ, რა თქმა უნდა, რა ვიცი, მოვითხოვოთ კომისიების შეხვედრა, მოვითხოვოთ მოსმენები, მოვითხოვოთ ინტერპელაცია, მოვითხოვოთ, როგორ გითხრათ, სხვადასხვა აღმასრულებლის მოსვლა და ანგარიშის ჩაბარება. გადაწყვეტილებას თქვენ იცით, საბოლოო ჯამში იღეს მაინც ის ოცნება, რომელსაც აქვს უმრავლესობა. და სამწუხაროდ მათ არ აქვთ გააზრებული ის რომ მართლობისთვის უსაფრთხო მართლობისთვის ასევე მნიშვნელოვანია რომ აი თვითონ მათთვისვე სჯობს რომ რაღაც პასუხისგებლობა გადაუნაწილონ ოპოზიციას. მაგრამ მათ ასე აქვს წარმოდგენილი რომ აბსოლუტურ ძალაუფლებას ფლობენ, მაგრამ პასუხისგებლობის აღება არ უნდათ არაფერზე. ყველაფერს აბრალებენ ახლა ცოტა ხედავთ ფასებზე რა ხდება. მოკლედ რეალურად რაც თქვენ თქვით, ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია რომ ამ მიმართულებით ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით მოსმენა მოვითხოვოთ ან შევისწავლოთ და ვნახოთ, მაგრამ ზოგადად თუ ლაპარაკობთ სისტემა როგორ უნდა შეიცვალოს, რა თქმა უნდა ჩვენ ეს ხედვა გვაქვს. რა თქმა უნდა გვაქვს ხედვა როგორ შეიძლება მთლიანად შეიცვალოს მართლმსაჯულების სისტემა, გაჯანსაღდეს, როგორ უნდა რა რეფორმა უნდა გატარდეს, რაც მთავარია სასამართლოში. სასამართლო რომ იყოს დამოუკიდებელი. არ გვექნებოდა ის პრობლემები, რაც გვაქვს. სასამართლო რომ იყოს დამოუკიდებელი, ობიექტური, სამართლიანი, თქვენც, მეც და ნებისმიერ მოქალაქეს სასამართლოს იმედი რომ ჰქონდეს. რა თქმა უნდა, ვერავინ ვერ გაბედავდა იმას, რასაც ბედავენ. ამიტომ რა თქმა უნდა, ამიტომ სასამართლო ესე როგორც აი პურს რომ აწვდის შვილს, აი ესე უნდა აწვდიდეს ხალხს სამართალს. და ჩვენ რას ვხედავთ? ჩვენ ვხედავთ, რომ სასამართლოც არის პირდაპირ ჩამდგარი პოლიტიკური დავალების შესრულებაში. რა თქმა უნდა, ასეთ პირობებში ძალიან რთულია დაიცვა საკუთარი ინტერესი. მაგრამ ჩვენ
რაც დღეს შეგვიძლია ეს, რა თქმა უნდა, კონკრეტული ინიციატივის წარდგენა შეგვიძლია, კონკრეტული მოთხოვნის აყენება შეგვიძლია. გადაწყვეტილებას სამწუხაროდ ისინი იღებენ, მაგრამ ბრძოლას მაინც აქვს აზრი, ყოველთვის აქვს აზრი. თქვენ ეს შემზე კარგადაც უნდა იცოდეთ, რამდენი წელი ამ ბრძოლაში ხართ. იმიტომ რომ კარგი სახელმწიფოსთვის ბრძოლა სულ მოგვიწევს. ეს არასოდეს არ დასრულდება. არასოდეს. როგორც ჩვენი დიდებული თავისუფლებისთვის მებრძოლები ამბობდნენ, როცა თავისუფლებას მოიპოვებს, აი მე რიწყება ყველაზე დიდი შრომა და მოგვიწევს მერეც როცა ამ რაღაცა სისტემის შეცვლას მოახერხებთ და სისტემა უნდა შეიცვალოს, რა თქმა უნდა. ყველაზე მთავარი პრობლემა სწორედ ეს არის. სასამართლო რომ სასამართლო ყოს ვერ გაბედავდა ასე მოქცევას თქვენდან ის სამედასახადო ხო ვერ გაბედავდა პოლიციელი ძალადობას ვერ გაბედავდა ავიცი მერი აი რა მოპარვას გზის და წყლის ფულის ამას ვერ გაბედავდნენ ეს ადამიანები მათ რომ იცოდნენ რომ იქ სადღაც არის სამართალი და სასამართლო არის დამოუკიდებელი და იქ მოქალაქე სამართალს მიაღწევს ეს არის რა თქმა უნდა გვაქვს რა თქმა უნდა კონკრეტული ხედვა გეგმა როგორ შეიძლება შეიცვალოს რამდენიმე სქემა თან როგორ შეიძლება მთლიანად შეიცვალოს აი ეს სასამართლოს სისტემა ისე რომ თუ რამ კარგი არსებობს შენარჩუნდეს მაგრამ სასამართლო რეალურად გახდეს დამოუკიდებელი რა თქმა უნდა ასეთი გეგმები გვაქვს და ყველა მიმართულებით ჩვენს პარტიაში გვაქვს ყველა მიმართულებით რა უნდა იყოს რა უნდა იყოს თავარი მამოძრავებელი ეკონომიკაში სოფლის მეურნეობაში რა არის გასაკეთებელი განათლებაში რამდენი რამე გვაქვს გასაკეთებელი ჩვენ გვაქვს ხედვა იმისა თუ როგორი სახელმწიფო გვინდა ჩვენ გვაქვს ეს იდეა და ხედვა გვაქვს იმისა თუ როგორი სისტემა სჭირდება ასეთი იდეის განხორციელებას და შესაბამისად ვიცით რისი გაკეთება გვინდა ჩვენ ხა იქ პარლამენტში იმიტომ კი არ ხო პარლამენტში ცნობა კი არ არის ხა მთავარი და პოლიტიკაში იმიტომ კი არ ვართ რომ პოლიტიკოსები გვერქვას და რაღაც კამზე დავსხდეთ ხო ვხედავთ იმ კამს ეს ყველაფერი არის ინსტრუმენტი შესაძლებლობა იმისთვის რომ კარგი სახელმწიფო აუშენოს შენ სამშობლოს. ჩვენ ეს გვინდა, კარგი სახელმწიფო, სამართლიანი სახელმწიფო, სადაც ბავშვის გაჩენა არ შეეშინდებათ მოქალაქეებს. იმიტომ რომ რა ვაჭამო, სად ვასწავლო, რა ჩავაცვა, როგორ გავზარდო, უსაფრთხოდ გავზრდი თუ არა. ეს ყველაფერი ხომ თემა არის. სადაც ადამიანებს არ შეეშინდება ციბერეს, იმიტომ რომ ციბერე განაჩენია ჩვენთან. განაჩენი ადამიანი რომ ბერდება განაჩენი აქვს რომ ის უნდა იყოს დუქჭილი ცხოვრებით კარ ჩაკეტილი. აი ეს ამას უყურებ ჩვენ. ალბათ რო ხდება ადამიანი ისიც განაჩენი, არ ვიცი გაგიმართლებს არ გაგიმართლებს, კარგი ექიმი შეხვდება თუ არ შეხვდება. და აქ თუ ვერ მკურნალე მე უნდა რა თქმა უნდა მე ლარ აგროვებს ხალხი თუს რო საზღვარგარეთ სასწავლებლად სამუშაოდ უკაცრავად სამკურნალოდ წავიდეს. კი სასწავლებლადაც რა თქმა უნდა ატომიდიან, იმიტომ რომ აქ ვერ აძლევ განათლებას. და ეს ყველაფერი ტოლბილად ბარდებიან სხვა ქვეყანას მოქალაქეები, იმიტომ რომ იმკურნალონ. დიახ. არავის არ უნდა საკუთარი სამშობლოდან წასვლა, არავის არ მოსწონს იყოს ტოლბილი. არავის არ მოსწონს. მე დევნილი ვარ აფხაზეთიდან და ძალიან კარგად ვიცი რას ნიშნავს დევნილობა საკუთარ ქვეყანაშიც კი რთულია. რთულია ხო თქვენს რეგიონში აბა რამდენი დევნილი ყავთ იქ აი იქვე როცა რაღაცა რამდენიმე სოფლის იქით შენი სოფელი იყო და იქ ვეღარ ცხოვრობ აბა კითხეთ როგორ გზნობენ ისინი თავს და ის ხალხი ტოლვილები ჩვენი ემიგრაციას რო ეძახით სინამდვილეში ის ხალხი ხო ტოლვილები არიან იქ ქვეყანაში ის ხალხი ხო ტოლვილები არიან როგორი რთულია მათთვის ის ცხოვრება რატომ მიდიან იქ იმიტომ რომ აქ არ დაედგომებათ იმიტომ რომ აქ გასაქანი არ აქვს იმიტომ რომ აქ პურის ფულს ვერ შოულობს და სიღატაკეში უნდა ამოხდეს სული მას მის მშობლებს და შვილებს ამიტომ მიდიან ახალგაზრდა ჯანიანი ადამიანები რომ სადღაც სხვაგან იშრომონ ის ხალხი ვინც აქ უნდა ქმნიდეს დოვლას და იცით რა მაბრაზებს ხოლმე რომ მეუბნები რომ ქართველების ზარმაცი ხალხი ვართ არ ვიცი ჩვენზე უფრო მშრომელი ადამიანი აი იქ სადაც რომ მიდიან ხო შრომობენ იქ ხომ შრომობენ მშენებლობაზე სოფლის მეურნეობაში რა ვიცი სამედიცინო მოვლა ასე ყველგან შრომობ ყველგან არიან ჩვენები ბევრი სხვათა შორის რო იცოდეთ ბევრის გამომისმენია რომ აი ძალიან ბევრ სასწავლებელში ყველაზე გამორჩეული მოსწავლეები სტუდენტები ვინც არიან ძალიან ხშირად ქართველები არიან ნიჭიერი ხალხი ვართ შრომელი ხალხი ვართ რა ვიცი კეთილგანწყობილი ხალხი ვართ სუმართმოყვარე ხალხი ვართ არასოდეს არავის სუდი ჩვენ არ გვინდა არასოდეს არ გვინდოდა არა ვართ ბოროტი ხალხი რა ვიცი ყველანაირ ხალხს ჩვენთან ვიღებდით ხელგაშლილები და ასე ვცხოვრობდით ხო როგორ შეიძლება ასეთ ერს ექცეოდეს
ესეთი უტიფრობით ხელისუფლება, რომელმაც თან უამრავი დაპირება გასცა. მითხარით. ქალბატონო სოფო, მინდა გკითხოთ ფასების შემსწავლელ საპარლამენტო კომისიაზეც და მის დასკვნაზეც. რა წავიკითხეთ ამ დასკვნაში მაყურებლისთვის, რომ იყოს კიდევ გასაგები? აი თქვენი შეფასება ამ კომისიის მუშაობასთან დაკავშირებით. ძალიან გაბრაზებული ვარ, შორტ პირდაპირ მინდა გითხრათ, იმიტომ კი არა, რომ აი როგორ გითხრათ ეს იმდენი არასწორი რამ წერია შიგნით და არა რაღაცა ასეთი დილეტანტური ნაშრომი დადეს. არა, იცით რატო ვარ გაბრაზებული, რომ ირაკლი კობახის პრემიერი და პრემიერს უწოდებს თავის ეს კაცი თვლის, რომ მას აქვს უფლება, აი ასე მოექცეს საქართველოს ხალხს. აი ესე მოატყუოს. დეკემბერში ვიდეო ჩაწერა გახსოვთ ირაკლი კობახიძემ და თქვა, რომ თურმე საქართველოში ფასები უფრო მეტია ვიდრე ევროპაში და რა ხდება ეს, რატოა სუპერმარკეტებში უფრო ძვირი პროდუქტი ვიდრე ევროპაშიო. ხო თქვა ესეთი რამე და აი ხა ჩვენ დავიწყეთ მუშაობასო. და იცით ყველაზე როგორ გითხრათ ესეთი სამარცხვინო რა არის? თავიდანვე იცოდნენ, რომ არაფრის გამკეთებლები არ იყვნენ, თავიდანვე იცოდნენ, რომ ეს კომისია არაფერს გააკეთებდა და მეტიც, ეს კომისია შექმნეს როგორც პროპაგანდის ინსტრუმენტი. აი სამი თვის განმავლობაში ხო როგორც აი კომისიაზე ვითომ რაღაცას მსჯელობენ და რეალურად ჩვენ ახლა იქამდე მივედით, რომ არაფერს გამკეთებლები არ ვართო, ეს გვითხრეს. და არანაირ ფასებს არ შევამცირებთო და ეს არაფერი არ იქნება, ჩვენ აბს გაკეთება არ შეგვიძლია, მატყუარები არიან. აი სამი თვის განმავლობაში აი ასე ატყუებდა ხალხს ზუსტად მიზანმიმართულად იცოდნენ რომ ასე შედეგი იქნებოდა რა თქმა უნდა რომ ასე არ ხდება ფასების გაიაფება როგორც ესენი საუბრობენ ესე არ ხდება ეკონომიკის გაჯანსაღება როგორ შეიძლება რაღაც გაიაფთეს თუ შენ პროდუქტს არ აწარმოებ შენს ქვეყანაში შენ თუ შენ არაფერს არ აწარმოებ მითხარით სად რომელი ქარხნები გუგუნებს ხო უნდა ეგუგუნა ქარხნებს რომელი ქარხნები გუგუნებს აი რომელი ბიტკოინების მწარმოებელი რომლებიც არანაირ გადასახადს საქართველოში არ ეხდიან და რა ვიცი ტროლბოტების ქარხნები კი ბატონო გუგუნებენ ეს ქარხნები დანარჩენი სად არის სოფლის მეურნეობაში ამდენი ფული რომ ჩვენი ბიუჯეტიდან დონორების ფული წავიდა როგორ წავიდა სად წავიდა ვისთან წავიდა ვის ჯიბეში დაილეკა ეთყობა გლეხის ცხოვრებას ეს არ ეთყობა კორუფცია როცა არის, აი თქვენ რომ მე ვკითხულობ ახლა ტენდერებს, აი როგორ ამას ტენდერებს როგორ აწარებდნენ, ვკითხულობ აუდიტორის დასკვნებს. კიდევ კარგად ვარ ვიდახე როგორ გვიდგას სული საერთოდ ქვეყანას, როგორ იპარავენ, იცით აი ვისაც არ ეზარება, დიდი, პატარა, შუარგოლი ყველგან იპარავენ ჩვენს ფულს ამ ქვეყანას, ოკუპირებული ტერიტორიებით ქვეყანას. აი ამდენი დევნილი რო ყავს, ამდენი პრობლემა რო აქვს, ასეთი უსაფრთხოების პრობლემები რო უდგას და საფრთხეები რო აქვს. ამ ქვეყანას პარავენ. არ ვიცი აი როგორ კიდე კარგად ვარ მაგას ვამბობ, მაგრამ ზუსტად ვიცი, აი აუცილებლად ყველა მათგანი პასუხს აგებს. აუცილებლად აგებს ყველა მათგანი პასუხს. იცით, მათ რა გონიათ, რომ ხალხი ბრბოა და ესე არ არის. ასე არ არის. აუცილებლად ყველაზე გადამწყვეტ მომენტში ყოველთვის სწორ გადაწყვეტილებას იღებს საქართველოს ხალხი და ამის მჯერა. ძალიან მოიცათ როგორ გითხრა, გაიაფებაო, ხო? აი, გაიაფებას გვეუბნებოდნენ და 30%-ით გაიზარდა ენერგომატარებლების ფასი, ან კომუნალურების გადასახადი. 30%. ეს ხო იმას ნიშნავს, რომ ყველაფერი 30%-ით თუ არა, ну, რა ვიცი, 10%-ით გაიზარდება ყველაფრის ფასი. ამას ხომ ნიშნავს? ყველა ხომ მოიხმარს ამ ენერგომატარებლებს. და თუ ეს ზვირდება, მაშინ ხო ნიშნავს, რომ პროდუქტი შესაბამისად გაიზრდება, ხო? არაფერს არ ვაწარმოებთ, მაგრამ ამ მაღაზიაში ყველაფერს ხო ისიც ხომ გადასახადებს იხდის, თუნდაც უბრალოდ დისტრიბუტორი ან რაღაცა გამყიდველი ან რომელიღაცა ქსელი. ყველაფერი, აი, სწორედ ამას გეუბნებით, რომ არც ეკონომიკა იციან, წარმოდგენა არა აქვს როგორი მართება ეკონომიკა. და ყველაზე საინტერესო რა არის, იცი? როდესაც თუ გინდა რომ ეკონომიკა განვითარდეს, ხო? თუ გინდა რომ გაჯანსაღდეს, ხო? აქ უნდა შემოდიოდეს ინვესტიციები. არც ერთი ჭკუად მყოფელი, კეთილსინდისიერი ინვესტორი ამ ქვეყანაში არ შემოიტანს ინვესტიციას. არც ერთი კეთილსინდისიერი და ჭკუად მყოფელი. ხა უსინდისოები და რა ვიცი როგორ გითხრათ, ხა შავი ფულის სტომრებით მოსიარულეები კი ბატონო, ამათ უარს არ ეტყვიან. მაგრამ ეს ხომ საქართველოს მოქალაქის ჯიბეზე არ აისახება. ავტოკრატული რეჟიმი ასეთი რეჟიმია, რაც უფრო მეტი ფული სჭირდება, მით უფრო მეტად გაზდის წნეხს და რაც უფრო მეტად გაზდის წნეხს, მას უფრო მეტი ფული სჭირდება, რომ შეინახოს ავტოკრატია. ეს არის ასეთი მოჯადოებული წრე.
აი ეს ასე მუშაობს ეს და საბოლოო ჯამში მაინც ყველა ავტოკრატი ცუდად ამთავრებს. ის ასე ჩვენ უყურებთ, აი როგორ ახლა წყალი რო არ აქვს, წყალი და რო ჩახედავ, აი რომ რა ვიცი, ქართლის სოფლებს გადახედეთ. წყალი პრობლემა ამ დრომდეც. 21 საუკუნეში, 21 საუკუნეში წყალი რო არ აქვს, ეს ხო არ არის უდაბნო. ქართლის სოფლებს ვლაპარაკობ, ქართლის სოფლებზე. როგორ შეიძლება წყალი პრობლემა იყოს მოქალაქისთვის? როგორ შეიძლება გზა იყოს პრობლემა 21 საუკუნეში მოქალაქისთვის? პრობლემა როგორ შეიძლება? გულია, ქართლი არის გული. მით უმეტეს როცა არის ასე ახლოს, ხო, პირდაპირ ხართ, აგერ ოკუპირებული რეგიონია, ხო, რაღაც ნახევარი იქეთ. ეს ხომ ქართლია. ეს ხომ არის ჩვენი, რა ვიცი, ჩვენი ქვეყნის გული. აი თქვენს რეგიონს შეხედეთ. როგორ შეიძლება გზა 21 საუკუნეში გზა იყოს, რა ვიცი, სანატრელი. და რო ჩახედოთ, რამდენი ფულია დახარჯული ამ გზების უკვე გაკეთებაზე, გაკეთებული რო არ არის. იმ წყლის უკვე გაკეთებაზე და რო გაკეთებული არ არის. იცით რამდენი? და ყოველ ჯერზე ახალი რაღაცა გასამდიდრებლად მოსული, არსაიდან მოსული ვიღაცა შემოდის პოლიტიკაში. სამწუხაროდ აი ეს არის რეალობა. გამოსავალსაც ხედავ იმაში, რომ სულ უფრო მეტმა მოქალაქემ ხმა უნდა ამოიღოს. იმიტომ რომ ეს ამ ადამიანებს უნდა გავაგებინოთ, რომ საქართველო ჩვენია. ჩვენი, მათიცა, მაგრამ ჩვენია, ჩვენი. და ეს ხალხი ჩვენ ყავს დააქირავებული კონკრეტული საქმისთვის. და თუ ამ საქმეს ვერ აკეთებენ, არ აკეთებენ, მაშინ დაგვანებონ თავი, დავანებონ თავი ამ ხალხს და ქვეყანას. და როგორღაც მივხედავ ჩვენ ამ ქვეყანას. ის ხალხი, ვისაც გვიყვარს ეს ქვეყანა და ვიცით როგორ ავაშენოთ ასეთი სახელმწიფო, სისტემური სახელმწიფო. იცით? გვაქვს გამოცდილება, ხო, რაღაცა ძალადობრივი იყო, რაღაც წესრიგი, მაგრამ ძალადობრივი. მანამდე იყო რაღაცა ტოტალური კორუფცია, მე მქონდა ელიტური კორუფცია. ახლა გვაქვს აი რაღაც ამ ელიტურის და ტოტალურის კორუფციის ნარჯვარი. აი როგორ გვაქვს, იცით? აი ელიტური კორუფცია გვაქვს, ხომ ელიტაში ითვლება ანუ სიპის რომელიღაცა განყოფილების უფროსიც და მინისტრიც. და ეს ხალხი დანარჩენები, რა თქმა უნდა არა, მაგრამ აი ეს ხალხი ყველა კორუფციაში ჩართულია. აი ასეთი მოცემულობა გვაქვს. ჩვენ გვჭირდება სამართლიანი წესრიგი. რა თქმა უნდა, წესრიგი გვჭირდება ქვეყანაში. და წესრიგი უნდა იყოს ის და არა ის განუკითხაობა, რაც გვაქვს. მაგრამ ეს წესრიგი უნდა იყოს სამართლიანი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აუცილებელი პირობა ეს არის სწორედ. და არა ისე რომ ჩვენ ხო გქონდა, ხო უყურეთ უკვე, ჩვენ უყურეთ ასეთ ხელისუფლებას. ამიტომ ჩვენ აი ესეთი ხელისუფლება უნდა ავარჩიოთ. გზას ხედავთ, რა თქმა უნდა, შესაძლებელია რომ ეს იყოს კოალიციური მმართველობა. და ასეთი ხელისუფლება იყოს და ერთ ვიღაცას აბსოლუტური ძალაუფლება არ ჩავუგდოთ ხელში. ეს რა თქმა უნდა არის გამოსავალი. და დანარჩენი როგორ ავაღორძინოთ ჩვენი სოფლის მეურნეობა, როგორი უნდა იყოს ჩვენი ეკონომიკა, როგორ უნდა ენერგოპოლიტიკა, როგორი უნდა იყოს, რომ რა არის მთავარი ენერგოპოლიტიკაში, პასუხს ვერ ვცემენ ამაზე. ან მათ რა გონიათ, იცით, აი ენერგოპოლიტიკა რა გონიათ, რომ არის დიდი ჰესი უნდა იყოს თუ არა. ეს არის ენერგოპოლიტიკა, მარტო ეს არის? ანუ ეს წარმოუდგენიათ? რა მიზანია? ან ეხლა რა გადაწყვეტილებებს მიიღეს განათლების რეფორმა, რომ დაარქვეს და რაღაცა ერთი ქალაქი, ერთი უნივერსიტეტი. ეს არის მიზანი განათლების რეფორმის? განათლების რეფორმას მიზანი უნდა გქონდეს. შენ უნდა იცოდე, რომ 10 წლის შემდეგ უნდა ხედავდე, რას გაძლევს შენი განათლების სისტემა. ამის მერე უნდა თქვა, ერთ ქალაქში ერთი უნივერსიტეტი, თუ სამ ქალაქში ერთი უნივერსიტეტი, თუ ერთი ფაკულტეტი, რაღაც სიგიჟე რო თქვეს. თუ შეიძლება იყოს აი ერთი ფაკულტეტი ერთ ქალაქში, თუ რაღაცა არანორმალურ რაღაცებს აკეთებ, აი საიდან მოსდით ეს იდეები? ხო შეიძლება სადღაც მოძებნო, აი ვეძებ, აი რომელ ქვეყანაში მე გადავხედე გერმანულ მაგალითებს, იმიტომ რომ გერმანიაში აქვს ნასწავლი ამათ, ყველა რა ვიცი, პაპუაშვილს, კობახიძეს იქ ვინც არის, ოხანაშვილს, ანუ ყველა გერმანიდან გერმანულ სტიპენდია მიღებული ახალგაზრდები არიან, ხო, ეხლა რომ არ მოსწონთ და ლანძღავენ ყოველდღე გერმანიის ელჩს და გერმანიის ელჩის ლანძღვარო, გერმანიის სახელმწიფოს ლანძღვარი, ეს ხომ ფაქტია. და მე უკვე რატომ არ აძლევენ ჩვენს წარგზავნილ ელჩს გერმანიაში ამდენი ხანი ეგვიმას? ვინ მისცემს? შენ თუ ყოველდღე ელჩს განლანძღავ, ხო ეს ხო ქვეყნის ლანძღვას ნიშნავს. მაგრამ კარგი, ვეძებენ გერმანიის მაგალითებში. აბა და ნახეთ ბერლინში რამდენი უნივერსიტეტია. და იმ უნივერსიტეტს მაგალითად რამდენი შენობა ჰუმბოლდტის უნივერსიტეტს. უბრალოდ რომ შეხედო. არ ვიცი, აი საიდან მოაქვთ ეს სიგიჟეები, რასაც აკეთებენ. ყველა მიმართულებით, რასაც ახლა აკეთებენ ვენახთან დაკავშირებით, ან ქართველს, რომლის იდენტობის შემადგენელი ნაწილია ვენახი, ღვინის დაყენება და ვენახის ჩაყრა. ქართული იდენტობის ნაწილია, ქართული თვითობის ნაწილია ეს.
იმას უნდა განუსაზღვროს ვიღაცამ, არ ვიცი, ვიღაცამ. დავით სონღულაშვილმა უნდა განუსაზღვროს თურმე, სად და რა უნდა დარგოს. დავით სონღულაშვილმა, რომელმაც თავის სამაჟორიტარო გურჯაანში ისეთები ჩაატარა, გადათხრილია რამდენიმე სოფელო, სადაც რეაბილიტაცია უნდა მომხდარიყო და შეჭმული არა 22 მილიონზე მეტი ლარი. ხვდებით რაზე ვლაპარაკობ? ვინ და ქართულს შენ თურმე აგერ მთელი ცხოვრება რო ვენახზე და ამ მთელი ცხოვრება შენ ქართულ ვაზზე რო ხარ, ასე გაგზარდეს შენი იდენტობის ნაწილი რო ვიღაცამ უნდა შენ გადაგიწყვიტოს თურმე და იმასაც აი როგორ გიხართ, უნდა გაწვალოს რა და აი რაღაცა რომ ნებართვა რომ მიიღო რომ ვენახი გააშენო. იცით რამ ხელა საწვალებელი სატანჯველი გზა დაუწესეს კიდე სან ის უნდა მოიტანო, ეს უნდა მოიტანო, ის უნდა გააკეთო, ეს უნდა გააკეთო. იმის ნაცვლად რომ ხელისუფლებას ესმოდეს მისი მთავარი საქმე არის რომ გამოსავალი ეძებოს, შედეგი ისეთი შესაძლებლობები ეძებოს რომ ხალხის ცხოვრება უკეთესი გახდეს. და არა ესენი პირიქით იმ მუხლებს ეძებენ კანონებში როგორ მოიშორონ თავი ხალხისგან, როგორ მოიშორო ხალხი. აი მე არაფერს აკეთება არ შემიძლია. აი ეს გააკეთე, ეს იყო ეს კომისიაც. რა მოვძებნოთ როგორ მოვიშოროთ ხალხი თავიდან და აი პასუხისგებლობა როგორ ავიცილოთ. ეს იყო მთელი ცდელობა და ეს არის ყველაზე სამარცხვინო რამე. ეს და შენი ხელისუფლება ამხელა ძალისხმევას ხარჯავს იმაზე რომ პასუხისგებლობა აიცილოთ. და არ გითხრა თბილისში აგერ კახი კალოძემ მე უპასუხისგებელი არა ვარო. ნახევარი სამსახურის უფროსები ბრალდებული რო ყავს კორუფციაზე. მე უპასუხისგებელი არა ვარო, ხო? აი ასეთ რაღაცას ვისმენ. რომელი მიმართულება, მითხარით და რომელი სფეროა? ნარკოტიკები. გვეუბნებიან რომ ნარკოდანაშაულს ვებრძვიტო. და საიდან თუ ებრძვი, როგორ ხდება ეს რომ თვეში ერთხელ 80 რა ქვია, ნარკო გამსაღებელს იჭერს. საიდან მოდის ეს? სოკოებივით ამოდიან ეს ნარკო გამსაღებლები? საიდან მოდის ეს ხალხში? ესე იგი, გამოდის რომ არ ებრძვი, გამსაღებლებს კი არ იჭერ, მომხმარებლებს იჭერ. ასე გამოდის, ხო? ან რაღაცა არასწორად იჭერ. ან არ არის ის რასაც შენ აკეთებ საკმარისი. არ იცი როგორ გააკეთო. ეგეც შეიძლება იყოს. რა არის ნარკოპოლიტიკა? მაგრამ კარგი, რა თქმა უნდა გამსაღებლები უნდა დააკავონ. დანარჩენს რას აკეთებ? სად არის ჯანდაცვის სამინისტროს ჩართულობა, განათლების სამინისტროს ჩართულობა, იმაში რომ ახალგაზრდებს ნარკოტიკებისკენ, რა ვიცი, არ ქონდეთ გზა და ეს იოლი ხელმისაწვდომი არ იყოს. სად არის? აი სად ხედავთ ამას? ხედავთ ამ ყველაფერს? ვინმე ხედავს ამას, რომ აი ესე იციან რა უნდა გააკეთონ? ან როგორი უნდა იყოს მაგალითად მაკროეკონომიკაში ჩვენი რაღაცა მთავარი ხაზი? აი რომ საერთოდ აი რამეზე რა თემა იცით აი ძალიან ხშირად მიფიქრია ხოლმე, რომ აი მინდა ასეთ თემებზე ლაპარაკი შორენა, მაგრამ აი იცით რომ საქართველოში გვაქვს სოფლები, სადაც ელექტროენერგია არ არის. იცოდით ეს? ელექტროენერგია. არა გზა და წყალი გასაგებია, ხო? არა აქვს, მაგრამ ელექტროენერგიაც არ აქვს 21 საუკუნის საქართველოში და მე ახლა კი არის ხოლმე ბრაზობ, რომ რა ვის აინტერესებს შენი ახლა ენერგოპოლიტიკაზე ლაპარაკიან. რატო ვიხდით ჩვენ ყველაზე ძვირი რეგიონში ყველაზე ძვირი ინტერნეტი, ახლა ინტერნეტით ვსაუბრობთ, მე და თქვენ. რატო გვაქვს რეგიონში ყველაზე ძვირი ინტერნეტი ჩვენ საქართველოში? სად არის ის გახსოვთ, რომ დამკვიდრდა ოცნება 150 მილიონს დავხარჯავთ და ყველა სოფელში ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტი გექნებათო. გახსოვთ ეს დაპირება? ხო გახსოვთ? 150 მილიონს ბიძინა ივანიშვილი დახარჯავს. სად არის ეს ფული? სად არის ის ყოველ სოფელში ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტი? რატო არა გვაქვს? რაც გვაქვს იმაში ვიხდით ყველაზე ძვირს რეგიონში. არ შემიძლია დაუსრულებლად ვილაპარაკო. კონკრეტული სახელებით, გვარებით, ტელეფონებით შემიძლია მოგცეთ იმ ხალხისთვის, რომ ჩახვიდეთ, ნახოთ, დაელაპარაკოთ, როგორ გაჭირვებაში ცხოვრობს ხალხი. გზა რო არა აქვს. აი ძალიან როგორ გითხათ, აი გზა და წყლის გაკეთება მაინც რა არის? გზა და წყალი, აი აქ ხო ფუსჭრია. აი იცით დაახლოებით რა ჭირდება 1 კილომეტრი გზა მილიონი ლარი. როგორ, საიდან, რანაირად აკეთებ ამას? აი მე უბრალოდ სულ მაგას ვფიქრობ, რომ ხანდახან ისე რაღაც თავს მომზახე ვამბობენ, რომ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა ხართო და მართლაც ღვთისმშობელი თუ გიფარავს, თორე აი ამდენ ქურდ ბაცაცაში, ამდენ ძარცველში, ამდენ მატყუარაში 35 წელი ყველა ვისაც არ ეზარება ამ ქვეყანას რო ძარცავს და საიდან რას ყლებს, აი კიდე როგორ მოვედით აქამდე. მე მაინც ძალიან დიდი იმედი მაქვს ჩვენ ჯერ ამ ჩვენი ხალხის. და რომ ამბობენ არა ვარ კარგი ხალხი, რაც უფრო მეტს ველაპარაკებ ხალხს დავდია რეგიონებში, სულ უფრო მიყვარს ხალხი, სულ უფრო მეტად ძალიან კარგი ხალხი ყავს. ჩვენ ძალიან
ძალიან სწორად შეფასება შეუძლიათ ყველაფერს. ყველაფერი იცის ხალხმა, ვინ, სად, როგორ, სად რა არის. და კი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ წასული ემიგრაციაც დაბრუნდება ისე, როგორც ისრაელში დაბრუნდნენ აღთქმულ მიწაზე და ჩვენც უნდა დაუბრუნდეთ ჩვენ სამშობლოში და ძალიან მინდა, დიახ, და ჩვენ ახლა ვინც აქ ვართ, უნდა გვესმოდეს მათ, რომ ჩვენ ეს მიწა ეს ჩვენი სამშობლო ნათხოვარი გვაქვს ჩვენი მომავლისგან, ვინც ახლა შეიძლება წასულია, ვინც უნდა ჩამოვიდეს. აი ეს არის მაინც ძალიან იმედიანად ვარ, იმიტომ რომ ამ ქვეყნის უკეთესი ბედის ჯერა, ამ ხალხის, ამ ჩვენი შრომელი ხალხის უკეთესი შანსის, უკეთესი ცხოვრების შანსის ჯერა. პირდაპირ გეუბნებით. უღრმესი მადლობა ქალბატონო სოფო საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ, შორენა, არ ვიცი, იმედი მაქვს, არ ვიცი, მე ძალიან შევეცდები როგორც პარლამენტის წევრი, ჩემი უფლებამოსილების ფარგლებში თქვენი კონკრეტული კომპანიის საქმეც ვნახოთ, შევისწავლოთ ვისი გაკეთება შესაძლებელია, ვნახოთ ესეც ძალიან სამწუხარო არის. ისეთი შემთხვევები მაქვს, როდესაც აი მაგალითად წლობით ელოდება ხალხი მოქალაქე იყო 13 წელი ელოდება სასამართლოს პროცესის ჩანიშვნას. 13 წელი ელოდება. წარმოგიდგენია? 13 წელი მოქალაქე ელოდება, რომ პროცესი ერთი პროცესი მაინც ჩაინიშნოს. აი ასეთ ვითარებაში ვარ. რა თქმა უნდა, მე ძალიან შევეცდები, რომ აი ჩვენი ფრაქციის და ჩვენი პოლიტიკური ძალის ფრაქციის უფლებამოსილების ფარგლებში ვისი გაკეთება შესაძლებელია გავაკეთებთ და რა თქმა უნდა დავინტერესდებით დეტალურად ვნახავთ რაზეა საუბარი და ამასაც შევისწავლით და დანარჩენი ყოველთვის დიდი სიამოვნებით ძალიან მიყვარს რეგიონი, ძალიან მიყვარს შიდა ქართლი, ძალიან და თბილისი ესეც საქართველოს გულია და ამიტომ გისურვებთ რა თქმა უნდა წარმატებას და ყველას შრომელებს, აი ძალიან შრომელი ხალხი, გუშინ იყო 1 მაისი, შრომელების დღე. და ჩვენ უნდა გველაპარაკა, როგორ მივიღოთ სოციალური სამართლიანობა, რომ პენსია მეტი იყოს, რომ მინიმალური ხელფასი გქონდეს, რომ მუშაობის დაზღვევა გქონდეს, როგორ გავაკეთოთ ეს, რომ სკოლაში ბავშვები მშივრები არ იყვნენ. ამ თემებზე რომ გველაპარაკა, იმის ნაცვლად გამოგვიცხადა ხელისმწიფეობა, რა ვქნა, გენოცვალი, აგერო. კიდე შეიძლება გაძვირდეს უფრო მეტად გაძვირდეს ფასები, წარმოგიდგენია. 1 მაისს აი ეს საჩუქარი გაუკეთა შრომელ ხალხს პირამიყობა. დიდი მადლობა ქალბატონო სოფო კიდევ ერთხელ თქვენი დროისთვისაც, სოლიდარობისთვისაც მადლობას მოგიხდით. და გემშვიდობებით, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სოფო ხორგუანი, პარლამენტარი უფლებადამცველიც, მე ხშირად ასე ვახსენებ, თუმცა მაყურებელი მას კარგად იცნობს. მაყურებელს მინდა რომ მომდევნო გადაცემამდე დამემშვიდობო.